ციდან ატომური ბომბები ჩამოვარდება, მსოფლიოს სამუდამოდ შეიცვლება. ეს შიში ხალხს უკვე დიდი ხანი აქვს. საკმარისია ერთმა ადამიანმა ერთ უბრალო ღილაკს თითი დააჭიროს და მაშინვე დაიწყება ატომური აპოკალიფსი. იმედი მაქვს ასეთი რამ არასდროს მოხდება. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯიფაკს და დღეს ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო იმ შედეგებზე, რასაც ატომური აპოკალიფსი მოიტანს. არც ისე დიდი ხნის შემდეგ, როდესაც ატომური ბომბი აფეთქდება, ციდან წამოვა შავი წვიმა და ეს არ იქნება უბრალოდ პატარა წვეთები, ეს იქნება მყარი შავი ბურთები, რომელიც უფრო მეტად ცეცემგვანება. მაგალითად, ჰიროსიმაში შავი წვიმა წამოვიდა ატომური ბომბის აფეთქებიდან 20 წუთის შემდეგ. წვიმა აფეთქების წერტილიდან 20 კილომეტრის რადიუსში გავრცელდა და ადგილობრივი მსქერი ბლანტი მასით დაასველა. ამასაც შეიძლება ჰქონოდა 100-ჯერ მეტი რადიაცია, ვიდრე აფეთქების ეპიცენტრში იყო. ქალაქი იწოდა ხალხთან ერთად, სასუნთქი ჟანგბადი თითქმის აღარ იყო. სიცხე იმდენად აუტანელი იყო, რომ ხალხმა იმუცნაური სისხლის დალევა დაიწყო, რომელიც ციდან მოდიოდა. ამ სითხეში საკმარისი რადიაცია იყო იმისთვის, რომ ადამიანის სისხლში შეეღწია და გამოიწვიოს შეუცვლელი ცვლილებები. და თუ კიდევ ერთხელ აფეთქდება ატომური ბომბი, ეს შედეგები კვლავ გამეორდება. ატომური ბომბის აფეთქებამ შეიძლება გამოანთავისუფლოს დიდი რაოდენობით ელექტრომაგნიტური იმპულსი, რომელსაც შეუძლია ელექტროენერგიის და ინტერნეტის გათიშვა მთელ ქალაქში, ან საერთოდაც ქვეყანაში. ერთ-ერთ ატომურ გამოცდაზე ბომბა გამოანთავისუფლა იმ რაოდენობის ელექტრომაგნიტური იმპულსი, რომ 2000 კილომეტრის რადიუსში გამირთო გარე განათება, ტელევიზორები და ტელეფონები. ეს ყველაფერი ცდაში არ შედიოდა და ამ ყველაფრის შემდეგ მეცნიერებმა დაიწყეს ბომბის შექმნა, რომელიც დიდი რაოდენობით ელექტრომაგნიტურ იმპულსს გამოყოფდა და თუ ასეთ ბომბს ქალაქის თავზე აფეთქებენ, წყობრიდან გამოვა ელექტროტექნიკა, მაგრამ ყველაზე საშიში იქნება ის, რომ წყობრიდან გამოვა აპარატურა, რომელიც ქალაქს წყლით ამარაგებს. ხოლო ამ ყველაფრის გამოსწორებას დასჭირდება დაახლოებით 6 თვე. და ესეც იმ შემთხვევაში, თუ ადამიანები ამ ყველაფრის გამოსწორებაზე იმუშავებენ, მაგრამ თუ ბომბი აფეთქდება, ამისათვის აღარავის ეცლება. ის ადგილები, სადაც ბომბები აფეთქდება, მიიღებენ დიდი რაოდენობით ენერგიის გამონთავისუფლებას და ყველაფერი ფირფლად იქცევა. დაიწვება ყველაფერი, შენობები, ტყეები, პლასმასები და ასფალტიც კი. ხანძრები, რომლებიც ბომბების აფეთქების ეპიცენტრში გაჩნდება, გამოყოფს დიდი რაოდენობით ტოქსიკურ კვამლს, რომელიც ატმოსფეროსკენ წავა. შავი კვამლი, რომელიც მიწიდან 15 კილომეტრზე იქნება, სულ უფრო და უფრო გაიზრდება. ქარის შედეგად ისინი გაერთიანდებიან და საბოლოოდ დედამიწა მთლიანად შავი ღრუბლით დაიფარება. აფეთქებიდან პირველივე წელს დედამიწა სულ სხვანაირი გახდება. ზედამიწას აღარ გაანათებს, საჭიროა შავი ღრუბელი იქნება. ძნელია იმის თქმა თუ რა დრო დასჭირდება ამ ყველაფრის გამოსწორებას. გამოთვლების შედეგად, იმ შემთხვევაში თუ ატომური ბომბები აფეთქდება, ჩვენ ვერ ვიხილავთ ცისფერცას დაახლოებით 30 წელიწადი. რა თქმა უნდა იმის გამო, რომ ზედამიწას აღარ გაატყობს, ჰაერის ტემპერატურა მაშინვე დაიკლებს. ეს ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, თუ რამდენი ატომური ბომბი იქნება აფეთქებული. რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო მეტად დაიწევს ტემპერატურა. სავარაუდოდ ჰაერის ტემპერატურა 20 გრადუსით დაიწევს. და თუ წინ გველის ტოტალური ატომური აპოკალიფსი შეიძლება პირველ წელს ზაფხული არც მოვიდეს, ტემპერატურა გამუდმებით ზამთრის იქნება, ან გვიანი შემოდგომის. საკვების მოყვანა თითქმის შეუძლებელი იქნება. ცხოველები მთელი მსოფლიოს მასშტაბით იშიმშილებენ. მცენარები ნერანელა კუდომას დაიწყებენ. პირველი 5 წელიწადი მომაკვდინებელი ყინვა ხელს შეუშლის მცენარებს ზრდაში, მაგრამ შემდეგ ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდება და 25 წლის შემდეგ ტემპერატურა ისევ ძველი ნიშნულს დაუბრუნდება. სიცოცხლე კი გაგრძელდება. თუ რა თქმა უნდა ამ სირთულებს გავუწერით. რა თქმა უნდა სიცოცხლე ნორმას მალევე ვერ დაუბრუნდება. აფეთქებების შედეგად ატმოსფერო დაბინძურდება და ეს ყველაფერი გამოიწვევს ოზონის შრეში ხვრელების გაჩენას. და თუ ოზონის შრე 50%-ით შემცირდება, კაცობრიობას ულტრაისფერი სხივები გაანადგურებს. მცენარები კვდომას დაიწყებენ, ხოლო ცოცხალი ორგანიზმები განიცდიან დნმ-ის მუტაციას. ყველაზე მძლავრი სახელმწიფოებიც სუსტები იქნებიან ამ ყველაფერთან. მომაკვდინებელი ყინვის და ულტრაისფერი გამოსხივების მიუხედავად, ზოგმა მცენარემ შეიძლება გაუცროს და მაინც მოხდეს საკვები. მილიარდობით ადამიანი განწირული იქნება შიმშილისთვის. გადარჩენილები ეცდებიან მოიპოვონ საჭმელი, მაგრამ ეს ადვილი არ იქნება. ადამიანები, რომლებიც ოკეანესთან ახლოს ცხოვრობენ, უფრო მეტი შანსი აქვთ, რადგან ოკეანეები შედარებით გვიან გაიყინება, მაგრამ ოკეანეებში შემცირდება საკვები. მზის სხივის გარეშე დარჩენილი პლანქტონები დაიხოცებიან, ხოლო მათ მიყვება თევზები, რომლებიც პლანქტონებით იკვებებიან. ამასთან ერთად ოკეანეები დაბინძურდება. უამრავ ადამიანს გაუჭირდება თავის გადარჩენა პირველი 5 წელიწადი. საჭმელი ძალიან ცუდა იქნება, ხოლო კონკურენცია ძალიან დიდი. ერთადერთი საკვები, რომლითაც ხალხი გამოიკვებება პირველი 5 წელიწადი, იქნება დაკონსერვებული საჭმელი. მეცნიერებმა ჩაატარეს ექსპერიმენტი. აფეთქების შემდეგ ლუდის ქილა და გამაგრილებელი სასმელი მოათავსეს ეპიცენტრში.
გარედან ლუდის ქილა და გამაგრილებელი სასმელი დაიფარა დიდი რაოდენობის რადიაციით, მაგრამ როდესაც ქილები გახსნეს, სასმელი აბსოლუტურად სუფთა და მისაღებად ვარგისი იყო. მეცნიერება გასინჯეს რადიოაქტიური ლუდი და დაასკვენს, რომ დაკონსერვებულ საჭმელში რადიაცია არ ხვდება და 100%-ით ვარგისია მისაღებად. ასევე ამბობენ, რომ წყალიც ვარგისი იქნება, თუ მას მიწის სიღრმიდან ამოვიღებთ და ალბათ საბოლოოდ ბრძოლა წავა კონსერვებს და ღრმა ადგილებზე. ხალხში მშვილთან ერთად დაავადებას ან ბრძოლაც მოუწევს. აფეთქების შემდეგ საშიაო რადიოაქტიური ნაწილები და შემდეგ ისევ დედამიწაზე ჩამოცვიდებიან. როდესაც ისინი ჩამოცვიდებიან, ჩვენ მათ ვერ შევამჩნევთ, მაგრამ მათ მაინც შეუძლიათ ჩვენი მოკლა. ერთ-ერთი მომაკვდინებელი ქიმიური ნაწილაკი იქნება სტრონცი 90, რომელიც ატყუებს სხეულს და აცილის კალცს. ეს ტოქსიკური ნაწილაკი აღწევს ზვლის ტვინში და კბილებში. საბოლოოდ ეს ყველაფერი იწვევს ზვლის კიბოს. საინტერესოა, გაუძლებს ადამიანი ამ რადიოაქტიურ ნაწილაკებს. ზუსტად უცნობია რა რაოდენობის ნაწილაკი ჩამოცვიდება დედამიწაზე, მაგრამ ჩამოცვიდან 2 კვირის შემდეგ ეს რადიოაქტიური ნაწილაკები ძალაზე კარგავენ. და ამ შემთხვევაში ჩვენ თავისუფლად შევძლებთ გადარჩენას, მაგრამ უამრავი ადამიანი კიბოდ იქნება დაავადებული. გახშირდება მუტაცია და დეფექტები, მაგრამ კაცობრიობა ამით არ განადგურდება. პირველ 2-3 წელში ბნელ მომაკვდინებელ ყინვასთან ერთად შეიძლება გამოჩნდეს ძლიერი ქარიშხალი. დაბინძურება არა მარტო მზის დაფარავს, არამედ დიდ გავლენას მოახდენს კლიმატზე. ის ღრუბელს უფრო ეფექტურს გახდის წვიმისათვის. სანამ ყველაფერი ნორმას დაუბრუნდება, მოგვიწევს ვუყუროთ ხშირ წვიმებს და ქარიშხლებს. ოკეანეები ზომაში სულ უფრო და უფრო მოიმატებენ. ოკეანეები დარჩებიან შედარებით თბილები და ის გამოიწვევს მასიურ ქარიშხლებს. ძლიერი ტაიფუნები და ქარიშხლები გაანადგურებენ სანაპიროებს და ეს ყველაფერი გაგრძელდება მრავალი წელი. და მაინც თუ მოხდება ატომური აფეთქება და იღუპება მილიარდობით ადამიანი. ზოგიც მაშინვე, ზოგიც მოგვიანებით ჩიმშილის ან ყინვის გამო, მაგრამ არსებობს უამრავი მიზეზი, რის გამოც ადამიანი გადაურჩება ამ ყველაფერს. ხალხი ძალიან ცოტა იქნება, მაგრამ რაც მთავარია, იქნებიან. 1980 წელს მეცნიერები დარწმუნებული იყვნენ, რომ ატომური აპოკალიფსის შემდეგ მთელი პლანეტა განადგურდებოდა, მაგრამ ახლა ისინი მიდიან იმ დასკვნამდე, რომ კაცობრიობის რაღაც ნაწილი მაინც შეძლებს გადაურჩეს ამ ყველაფერს. 25-30 წლის შემდეგ ცა ისევ მოიწმინდება, ტემპერატურა ნორმას დაუბრუნდება და სიცოცხლის შანსი მიიღებს ყველაფერი თავიდან დაიწყოს. სცენარები ისევ გაიზრდებიან, მართალია არა ისე, როგორც ადრე იყვნენ, მაგრამ რამოდენიმე ათეული წლის შემდეგ სოფლიო ახლანდელ ჩერნობილზე მსგავსება. სიცოცხლე გაგრძელდება, მაგრამ ის ვეღარასდროს იქნება ისეთი, როგორიც ადრე იყო. ვიდეო კი დასასრულს მიუახლოვდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და არ დაგაუწყდეთ არხის გამოწერა. მეკიდროებით და გემშვიდობებით. ნახვამდის.